Ღამეს თბილისში მუნიციპალური ტრანსპორტი კი უფასო იქნება ავტობუსები და მეტროპოლიტენი მოქალაქეებს უფასოდ დღეს 22 საათიდან ღამის 3 საათამდე მოემსახურება. ღამის 12 საათიდან კი რუსთაველის გამზირის მიმართულებით გარეუბნიდან დამატებითი ავტობუსები დაენიშნება, რათა მოსახლეობამ გალა კონცერტზე დასწრება მოახერხოს. Საღამოსთან დაკავშირებით თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებით საღამოს 10 საათიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსები და მეტრო იქნება უფასო, იმგზავრებისთვის უზრუნველი იქნება დაესწრონ სახალხო ორგანიზაციის რუსთაველის გამზირზე, ასევე 12 საათიდან დაინიშნება სპეციალური მარშრუტები თბილისის სხვადასხვა რაიონიდან ჯამში 16 მიმართულებიდან და ღამის 3 საათამდე ტრანსპორტის მომსახურება განხორციელდება უფასო. სადღეზე საულო ღონისძიებებთან დაკავშირებით 31 დეკემბერს და 1 იანვარს მოძრაობა თავისუფლების მოედანსა და რუსთაველის გამზირზე აიკრძალება, გადაადგილება შემოვლითი გზით თაბუკაშვილისა და ლერმონტოვის ქუჩების გავლით იქნება შესაძლებელი. რუსთაველის გამზირზე ავტომანქანებისათვის 2 იანვარს გაიხსნება. საპატრულო პოლიცია მოქალაქეებს სადღესასწაულო დღეებში საგზაო წესების დაცვისაკენ მოუწოდებს. და დაუნდა გახარჯოთ ეს საქართველოს საპატრულო პოლიციის ახალი და გაცნობთ რომ ტრადიციულად როგორც ყოველ ახალ წელს 31 დეკემბერს გამართება სადღესასწაულო ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე თავისუფლების მოედანზე, რის გამოც გარკვეულწილად შეიძლება საავტომობილო მოძრაობა აღნიშნულ მონაკვეთებზე. მოქალაქეებს შეუძლია მოძრაობა შემოვლითი ალტერნატიული გზებით. ასევე გაცნობთ რომ საპატრულო პოლიცია მუშაობს ჩაულებრივ რეჟიმში და მიუხედავად სადღესასწაულო განწყობისა, ხო დაიცვა საზოგადოებრივი წესები და საგზაო მოძრაობის წესები.